აუტისტური სპექტრის დარღვევების თანმდევი მეტაბოლური დაავადებები. ნაწილი მეორე. გამარჯობა, მე გახლავართ მარტინ ნატოვიცი, კლივლენდის კლინიკის თანამშრომელი და დღეს მაქვს პატივი სტუმრად გვყავდეს მარკ კორსონი, რომელიც ისაუბრებს იმ მეტაბოლურ გამოვლინებებზე, რომლებიც შესაძლოა თანახმდეს აუტიზმს და გამოუვლინდეთ აუტისტური სპექტრის დარღვევების მქონე პაციენტებს. დოქტორ კორსონი, როგორც პედიატრიული და სამედიცინო გენეტიკის გამოცდილების მქონე სპეციალისტი, მოღვაწეობდა ბოსტონის ბავშვთა ჰოსპიტალში, ჰარვარდის სამედიცინო სკოლაში. ასევე ხელმძღვანელობდა ტაფტის სამედიცინო ცენტრის მეტაბოლურ განყოფილებას. დღეს განვიხილავთ რამოდენიმე საკითხს. პირველი, გვინდა რომ ჩვენმა მსმენელებმა გაიგონ, რომ გარკვეული მეტაბოლური დაავადებები შესაძლოა გამოვლინდეს აუტიზმით ან აუტისტური სპექტრის დარღვევით. მეორე, გვინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ ზოგიერთი გენეტიკურ მეტაბოლური დაავადებისთვის აუტიზმი შესაძლოა წარმოადგენდეს კლინიკური ფენოტიპის მნიშვნელოვან გამოვლინებას. მესამე, გვინდა გაგაცნოთ ის მნიშვნელოვანი კლინიკური ნიშნები, სიმპტომები, რომლებიც შესაძლოა გამოუვლინდეთ მეტაბოლური დაავადებით გამოწვეული აუტისტური სპექტრის დარღვევების მქონე პაციენტებს. და ბოლოს, განვიხილავთ თუ როდის უნდა გადავამისამართოთ აუტისტური სპექტრის დარღვევების მქონე პაციენტი კლინიკურ მეტაბოლისტთან, ან როგორ უნდა დავიწყოთ სწორი დიაგნოსტიკური გამოკვლევები. ცნობილია, რომ ენერგიის წარმოქმნასთან დაკავშირებული მიტოქონდრიული დაავადებები შესაძლოა წარმოადგენდეს აუტიზმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიზეზს. გთხოვთ გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება აღნიშნულთან დაკავშირებით. როგორია ამ დაავადებების კავშირის მეცნიერული საფუძვლები? მინდა მოგიყვეთ ერთი პაციენტის ისტორია. პაციენტს დიაგნოზი დაუსვა აუტიზმის ექსპერტმა. მინდა აღვნიშნო, რომ ბავშვის პირველადი შეფასება აუტიზმის ექსპერტის ფსიქოლოგის მიერ მოხდა დღის მეორე ნახევარში. ვიზიტის დროს ბავშვი არ რეაგირებდა დაძახებაზე. არ შედიოდა კონტაქტში, არ ჰქონდა თვალის კონტაქტი. ამ და სხვა დანარჩენი ნიშნების არსებობის გამო ფსიქოლოგმა მიიტანა ეჭვი აუტიზმზე. განმეორებითი ვიზიტი დაიგეგმა დაახლოებით 3 კვირის შემდეგ. და როდესაც მშობლებმა ბავშვი განმეორებით ვიზიტზე მიიყვანეს, იყო ძალიან აქტიური, ცეკვავდა. ამ დღეს ფსიქოლოგთან ვიზიტი დანიშნული იყო დილის 9 საათზე. და ეს იყო, ასე ვთქვათ, კარგი დრო პაციენტისთვის. პაციენტი აქტიურად დარბოდა, კონტაქტობდა, თამაშობდა, ფსიქოლოგს გაუჭირდა იმის დაჯერება, რომ ეს იყო იგივე ბავშვი. ის პაციენტი, ვინც 3 კვირის წინ შეაფასა. მას მოუწია დიაგნოზის გადასინჯვა, გადაფასება. სინამდვილეში ამ ბავშვს მიტოქონდრიული დაავადება ჰქონდა. აუტისტური გამოვლინებები გარკვეულ პირობებში, განსაკუთრებით დაღლილობის დროს უვლინდებოდა. ეს ძალიან საინტერესოა. დიახ. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვროთ აუტისტური გამოვლინებები ფსიქოლოგიური, ქცევითი, განვითარების პრობლემაა. თუ დაღლას, სისუსტეს უკავშირდება. ბევრი ლიტერატურა დაგროვდა მიტოქონდრიულ დაავადებებზე, მიტოქონდრიულ დისფუნქციებზე. მე შევეცდები ავხსნა რა არის მიტოქონდრიული დაავადებები და რას ნიშნავს მიტოქონდრიული დისფუნქცია. რა სხვაობაა ამ ორ ტერმინს შორის? ადრე მიტოქონდრიული დაავადების დიაგნოზის ოქროს სტანდარტად ითვლებოდა ქსოვილის კუნთის ბიოპსია.
ქსოვილის ბიოფსიის დროს მიკროსკოპით აფასებდნენ მიტოქონდრიების ზომას, ფორმას და რაოდენობას. და თუ აღინიშნებოდა ცვლილებები, მაშინ ეს მიუთითებდა მიტოქონდრიული დაავადების არსებობაზე. თუმცა ასეთი ცვლილებები არც ისე ხშირად ფიქსირდება. ძალიან მნიშვნელოვანია ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვის. ეს არის სპეციფიური კომპლექსების ერთობლიობა მიტოქონდრიაში. ფუნქციის შეფასება. მიტოქონდრიული დაავადებების დროს ხშირად სწორედ ამ კომპონენტების დისფუნქცია ვლინდება. დიახ, თუ ტექნიკური პრობლემები გამორიცხულია და დასტურდება ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვის დისფუნქცია, მიტოქონდრიულ დაავადებებზე შეიძლება ვიფიქროთ, თუმცა გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ ზოგ შემთხვევაში ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვის დისფუნქცია შესაძლოა გენეტიკური მიზეზით არ იყოს გამოწვეული. მაგრამ მაინც ვლინდებოდეს მიტოქონდრიული დაავადებებისთვის დამახასიათებელი კლინიკური გამოვლინებები. ანუ რეალურად არ იყოს პირველადი მიტოქონდრიული დაავადება, მაგრამ ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვი სათანადოდ ვერ ფუნქციონირებდეს. But it's not due to a primary mitochondrial disorder. როდესაც თქვენ აღნიშნავთ პირველად მიტოქონდრიულ დაავადებას, გულისხმობთ გენეტიკურ დარღვევით გამოწვეულ მიტოქონდრიულ დაავადებას, ანუ ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვის ერთ-ერთი კომპონენტის გენეტიკურად განპირობებულ დეფიციტს, ან და ამ პროცესის მარეგულირებელი გენების დაზიანებას. დიახ, ზუსტად ასეა. ელექტრონული ტრანსპორტული ჯაჭვის ფუნქციის დისფუნქცია შესაძლოა გამოწვეული იყოს მალნუტრიციით, ზოგიერთი მედიკამენტის ქრონიკული გამოყენებით, მაგალითად, ვალპროატი, რომელიც გამოიყენება ეპილეფსიური გულყრების სამკურნალოდ, ან ეიზიტი, რომელიც გამოიყენება შიცის მქონე პაციენტებში. აღნიშნულ წამლებს შეუძლიათ გამოიწვიონ მიტოქონდრიული დარღვევების მსგავსი კლინიკური და ბიოქიმიური ფენოტიპი. შევჩერდები პრადერ-ვილის სინდრომზე. პაციენტს შეიძლება ჩაუტარდეს ბიოფსია და აღმოჩენილ იქნას ცვლილებები მიტოქონდრიებში. პრადერ-ვილის სინდრომი არ არის მიტოქონდრიული დაავადება, ის კონკრეტულ ციტოგენეტიკურ ანომალიად არის მიჩნეული, თუმცა მიტოქონდრიული დისფუნქცია წარმოადგენს აღნიშნული დაავადების პათოგენეზის ნაწილს. ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ კუნთის ბიოფსიით გამოვლინდება ამ დაავადების მხოლოდ მიტოქონდრიული კომპონენტი. სამწუხაროდ, ხშირად ლაბორატორიულად ვერ ხერხდება იმის გარჩევა, მიტოქონდრიული დაზიანება პირველადია თუ მეორადი, ანუ თანმხლები. სწორედ ასეა აუტიზმის შემთხვევაშიც. არსებობს კვლევები იმის შესახებ, იმ პაციენტებში, რომელთაც დასმული ჰქონდათ აუტიზმის დიაგნოზი, მოხდა მიტოქონდრიული ფუნქციის შესწავლა და ვერ მოხერხდა მიტოქონდრიების პირველადი გენეტიკური დაზიანების გარჩევა აუტიზმის თანმხლები მიტოქონდრიული დისფუნქციისგან. ზოგადად, რატომ შეიძლება ახლდეს აუტიზმს მიტოქონდრიების დისფუნქცია, სათანადოდ შესწავლილი არ არის. ალავეირამ, თუ არ ვცდები, 2005 წელს გამოაქვეყნა მიტოქონდრიული დაავადების მქონე სასკოლო ასაკის ბავშვებში ჩატარებული დიდი კოჰორტული კვლევის შედეგები. დიახ, რომლის მიხედვითაც აუტისტური სპექტრის დარღვევების მქონე ბავშვების დაახლოებით 7%-ს აღენიშნებოდა მიტოქონდრიული დისფუნქცია. Found evidence that suggested mitochondrial disease or mitochondrial dysfunction. Now, at that time, იმ დროს they did not have all the resources არ არსებობდა საკმარისი რესურსი, რომ ენახათ DNM-ის ყველა შესაძლო კონკრეტული ვარიანტი და დაედასტურებინათ მიტოქონდრიული დისფუნქცია ასეთ პაციენტებში პირველადი იყო თუ აუტიზმის თანმდევი. დღესაც კი მიტოქონდრიული დაავადებების ბევრ შემთხვევაში ვერ ხდება დიაგნოზის დასმა DNM-ის დონეზე. კიდევ იმის შესახებ, თუ რა სახის კავშირი არსებობს მიტოქონდრიულ დისფუნქციასა და აუტიზმს შორის, დღესაც აქტუალურია. დევისის კალიფორნიის უნივერსიტეტში ჩატარდა კვლევა, სადაც სწავლობდნენ აუტიზმის მქონე პაციენტების სხვადასხვა ჯგუფებს და ადარებდნენ მათ საკონტროლო ჯამრთელ ჯგუფებს. და აღმოჩნდა, რომ აუტიზმის მქონე პაციენტებს ხშირად ჰქონდათ მიტოქონდრიული ელექტრონული სატრანსპორტო ჯაჭვის პირველი კომპლექსის პრობლემები. აღენიშნებოდათ პირუვა დეჰიდროგენაზას დაბალი აქტივობა
აგრეთვე aerobic metabolism პირუვატის higher მაღალი დონე levels of საკონტროლო pyruvate, ჯგუფთან შედარებით, compared to the control, რაც suggesting მიუთითებდა that again იმაზე, mitochondrial function is რომ thrown off. მიტოქონდრია სათანადოდ ვერ And then მუშაობს just this year, აუტისტური სპექტრის earlier მქონე this year, პაციენტებში. January 2014, 2014 წლის იანვარში გოჰ და მისი by კოლეგების მიერ Garland, გამოქვეყნდა პუბლიკაცია, which was a სადაც აღწერილია, რომ spectroscopy, აუტიზმის მქონე looking at პაციენტებში high ატარებდნენ resolution spectroscopy of the თავის brain, ტვინის and მაგნიტურ finding რეზონანსულ that in, სპექტროსკოპიას a და cohort of აღმოაჩინეს, patients რომ with აუტიზმის მქონე mitochondrial with პაციენტების ჯგუფში autism ხშირად compared ფიქსირდებოდა to ლაქტატის პიკის მომატება. otherwise healthy controls, that they had elevated ასევე ლაქტატის ორმაგი პიკები, levels of lactate, რაც არ doublet ფიქსირდებოდა peaks of ჯამრთელ lactic acid, ინდივიდებთან. in the brain that was not seen or was seen much more commonly in ეს patients კიდევ with ერთხელ autism მიუთითებს than the control მიტოქონდრიული patients. ფუნქციების Again, შესაძლო indicating დარღვევებზე that is there something wrong with აუტიზმის mitochondrial მქონე function. Now, each პაციენტებში. one of these findings doesn't prove primary მას შემდეგ, mitochondrial რაც disease, შევძლებთ but it პირველადი does say that the მიტოქონდრიული mitochondria დაავადებების are უკეთესად active, დიაგნოსტირებას, on either a primary or a secondary basis. ძალიან Now, საინტერესო იქნება once we are a whole lot რეტროსპექტულად smarter, გადაგვეხედა and once დადასტურებული პირველადი we can, მიტოქონდრიული დაავადების მქონე რამდენ conclusively, პაციენტს აღენიშნება აუტიზმი. diagnose patients with primary genetic mitochondrial disease, then it would be very interesting to go back to these populations ანუ როგორია and find out კავშირი exactly აუტიზმსა how და many of these patients have პირველად primary. მიტოქონდრიულ What is დაავადებებს the შორის. connection of autism and primary mitochondrial disease? So, on the basis of what you've said, would თქვენი it be საუბრიდან fair გამომდინარე, then to conclude that შესაძლოა დავაწყვნათ, რომ the არსებობენ literature is clear აუტიზმის that there მქონე is პაციენტები, a subset of რომელთაც აქვთ persons გენეტიკურად with autism იდენტიფიცირებული მიტოქონდრიული who დისფუნქცია. clearly do have identifiable mitochondrial dysfunction, but the questions remaining at this point in time to be sorted out მაგრამ are რჩება how კითხვა, large is that fraction of რამდენია persons მიტოქონდრიული with დაავადებების mitochondrial წილი dysfunction აუტიზმის მქონე in the პაციენტებში autism population, და and როგორ ნაწილდება პირველადი fraction მიტოქონდრიული of those დაავადებებისა persons და with მეორადი mitochondrial მიტოქონდრიული dysfunction have it as a დისფუნქციის წილი primary underlying etiological basis აუტიზმთან versus what მიმართებაში. fraction is it a secondary phenomenon? That is correct. მიტოქონდრიული And დაავადების we დიაგნოსტირება wrestle with that, საკმაოდ რთულია in the general და შრომატევადი mitochondrial პროცესია. community, whether or not you have autism, because the way to make a პირველი diagnosis of სკრინინგ ტესტი, mitochondrial როგორც disease აღნიშნეთ, არის is very ორგანოების challenging. მიმოხილვა. That's რამდენადაც That's a- მიტოქონდრიულ დაავადებებს is ახასიათებთ very challenging. მულტიორგანული გამოვლინება. So, the გასათვალისწინებელია ასევე სისუსტე. the first screening test ადვილად again, is the დაღლა. review of systems to get an idea. კრიზები, Is there multi-system დეკომპენსაციის ეპიზოდები involvement? სხვადასხვა Is there სტრესის easy პირობებში, fatigability? Are these patients who ხშირი ავადობა, decompensate clinically? ავადობის and/or გახანგრძლივება, biochemical ოჯახური illnesses, ისტორია, have a ასევე long recovery სისხლისა და time? შარდის რამდენიმე ტესტი, Those is often რომლებიც there's a family მიუთითებს history. What the მიტოქონდრიულ first thing I usually დაავადების do is შესაძლებლობაზე. try to მაგალითად, do some blood and ლაქტატის, urine testing, looking for პირუვატის დონეს evidence სისხლში. of, that confirm ამისთვის mitochondrial საჭიროა dysfunction. შესაბამისი So, ტესტები. for example, I would ტუბები. do, look at ასევე levels უნდა of lactic გავითვალისწინოთ, acid რომ and ანალიზის pyruvic აღებისას acid. დაცული იქნას Remembering that those are ტექნიკური very finicky პირობები. tests. You have to have the right tubes, and სასურველია you პაციენტი can't have a იყოს fighting patient. მშვიდად, არ ჭირვეულობდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ლაბორატორიული ანალიზის შედეგები შესაძლოა მცდარი იყოს. because those levels might be thrown off. They could be artificially elevated. That is correct. And but there are certain ways around that. So, for example, people talk about შევჩერდები elevated lactic ლაქტატის acids, დონის მომატებაზე in patients with მიტოქონდრიული mitochondrial დაავადებების დრო. disease. Connected. თუნებას So, დამთავრდ if- შევეცდები if- ახსნა if ამის you'll allow me მექანიზმი to ხელების use my გამოყენებით. hands. So, as glucose is გლუკოზის broken down დაშლა through გლუკოზის glycolysis პროცესში to pyruvic ეტაპობრივად acid მიდის or pyruvate. პირუვატამდე. Pyruvate პირუვატი either ჩაერთვება goes into the კრეფსის Krebs cycle, ციკლში, and აერობულ metabolism, მეტაბოლიზმში. or ან pyruvate პირუვატი can go გარდაიქმნება form ლაქტატად, lactate, or pyruvate ან can go პირუვატი form გარდაიქმნება alanine, ამინომჟავა the amino ალანინად. acid alanine. ასე რომ თუ So, გვაქვს if მომატებული you have an ლაქტატი, elevation in lactic acid, ხშირად often მომატებულია you will have ასევე an elevation ალანინიც. in alanine as well. So alanine is ესე like იგი proxy პირუვატს for მიყვება pyruvate. ალანინი. Exactly. დიახ, right. ზუსტად. Now, in patients თუ who are პაციენტი struggling ჭირვეულობს, and you get a ჭხუბობს high ანალიზის lactic acid, აღებისას,
The lactic acid may be high, შესაძლოა but in ლაქტატი general, მომატებული the იყოს, alanine will not be. მაგრამ It's ალანინი only a very მომატებული არ იქნება. temporary elevation of lactate that comes with the ამ struggle. შემთხვევაში But if you got ლაქტატის amino მომატება acids at that გარდამავალია. time and measured the alanine, არ the იწვევს alanine may not ალანინის be დონის elevated. ცვლილებას. And that is one indicator. გამომდინარე Another აქედან, indicator, and another test, ლაქტატის so პირუვატისა და let me just recap then. ამინომჟავების ერთდროულად Lactate, განსაზღვრა pyruvate, and amino acids are სისხლში useful to ბევრად get at the უფრო same time. ინფორმატიულია. The other test შემდეგი that ტესტი, is very informative რომელიც ძალიან are the ინფორმატიულია, organic acids, the urine ეს organic არის acid, შარდში ორგანული which tells მჟავების us განსაზღვრა. at the minimum something about the patient's ეს physiology, ტესტი but შესაძლოა could ძალიან also დაგვეხმაროს be very მთელი helpful რიგი in მეტაბოლური the დარღვევების diagnosis of specific disorders. დიაგნოსტირებაში. If the lactic თუ acid in ლაქტატი the blood სისხლში is გარდამავლად ან consistently, მუდმივად or I guess მომატებულია, intermittently, but არის often enough 3-4 მილიმოლი remaining ლიტრზე მეტი. above მაშინ 3 to როცა 4 ნორმაში millimoles ნაკლები per უნდა liter, იყოს 2 where normal is მილიმოლი less than ლიტრზე. 2. So it's the მომატებული lactic acid ლაქტატი being გამოიყოფა შარდით that და lactic შარდში acid შეიძლება დაფიქსირდეს will spill ლაქტატის out into the გაზრდილი urine, დონე, and you'll see რაც it as an ლაქტატაციდოზის elevated lactate დამადასტურებელი on the მეორე organic ინდიკატორია. acids. Another indicator that this patient does მიტოქონდრიულ have a პათოლოგიაზე lactic შესაძლოა acid შარდის ორგანული მჟავების So a ცვლილებებიც couple of the მიუთითებდეს. tricks to get around doing a blood lactate. შარდში შესაძლოა But მომატებული the იყოს urine organic კრეფსის acids can ციკლის also show შუალედური if there's პროდუქტების a დონე. mitochondrial problem, you might see ან elevated აღინიშნოს ისეთი პროდუქტების intermediate არსებობა, compounds in the რომლებიც red cell. ჩვეულებრივ You might პირობებში see არ other ფიქსირდება. compounds that you usually don't see, like მაგალითად, 3 3-methylglutaconic მეთილ acid, გლუტაკონილ მჟავა. that you ბევრი see patients with ბიოქიმიური mitochondrial გზა გადის disease, მიტოქონდრიაში. more often, ამიტომაც მიტოქონდრიული დისფუნქციის დროს certainly that, which is uncommon to see in the organic შესაძლოა acids. დარღვეული ბიოქიმიური გზის შუალედური Other chemical პროდუქტებიც pathways დაგროვდეს. happen to be found in the mitochondria. If the mitochondria are dysfunctional, ამავე მიზეზით other შესაძლოა pathways, შარდში you might ცხიმოვანი see the მჟავების metabolites from ოქსიდაციის dysfunction in those დარღვევასთან pathways because they happen to დაკავშირებული be located მეტაბოლიტების in a გამოჩენაც dysfunctional დაფიქსირდეს. mitochondria. And so, like impaired metabolites that reflect an impaired fatty acid oxidation pathway. მნიშვნელოვანია, So the urine organic acids will შარდის capture საერთო all that. ანალიზში In addition, they will actually კეტონური they can also სხეულების show you აღმოჩენა. ketones, like the urinalysis. If you happen to get a sample, of a თუ patient პაციენტი who, is, ნაჭამია who eats well and და they have შარდის ანალიზში profuse ფიქსირდება ketosis, კეტონები, again raises concerns about ეს why is this საყურადღებო patient producing ნიშანია. ketones. So, მინდა შევაჯამო და აღვნიშნო, lactate, რომ სისხლში pyruvate, ლაქტატის, amino პირუვატის, acids, ამინომჟავების, შარდის urine ორგანული organic მჟავების, acids, კეტონური and, სხეულების the განსაზღვრა other, მნიშვნელოვანი ლაბორატორიული ტესტებია. compounds I ასევე look at are ინფორმატიულია carnitine. კარნიტინის განსაზღვრა So, სისხლში. carnitine is a კარნიტინი is არის a ნივთიერება, compound in რომელიც the body ცხიმოვან მჟავებს that ეხმარება escorts მიტოქონდრიაში fat შესვლის into the პროცესში, mitochondria and where it can be რათა broken ისინი down. დაიშალონ და ენერგიის This is წყაროდ source of იქნენ energy. გამოყენებული. Carnitine levels have reported to მიტოქონდრიული be low in დაავადებების დროს mitochondrial კარნიტინის disease. დონე დაქვეითებულია. Now, I recognize ბევრ that, შემთხვევაში კი but კარნიტინის perhaps the most დაბალი common დონე cause კვების for carnitine რაციონისა და levels to be დიეტის low in mitochondrial არაადეკვატურობაზე to be მიუთითებს. low at all is because of a dietary როგორც ვიცით, inadequacy აუტიზმის მქონე of- ბავშვები of ხშირად carnitine. არაადეკვატურად იკვებებიან. Now, in the autism, as აკვიატებულ, you know, ერთგვაროვან autism საჭმელს ჭამენ patients და თუ მათ often have რაციონში very specific or finicky, არ არის very საკმარისი finicky about their რაოდენობით diets. ცილა, And so if მაგალითად, there's a რძე, lacking in protein, in milk, რძის dairy პროდუქტები ან products, red ხორცი, meat, their carnitine მათ levels may be სისხლში low კარნიტინის because of a დონე mitochondrial შეიძლება problem, დაბალი because იყოს. because of their diet. So it may ასე or may დროს not reflect a mitochondrial. კარნიტინის დაბალი დონე არ არის გამოწვეული But, მიტოქონდრიული again, დაავადებით. carnitine escorts the fat ეს into the, დაუბალანსებელი კვების რაციონით აიხსნება. mitochondria and where it's then broken down. And as I said კიდევ ერთხელ before, გავიმეორებ, რომ there could be კარნიტინს problems in the შეაქვს way ცხიმი მიტოქონდრიაში, სადაც the ხდება cell, მისი the დაშლა და mitochondria ენერგიის oxidizes or წარმოქმნა. breaks down fat to form energy. And those თუ დაირღვა abnormalities may ცხიმების show up in the მეტაბოლიზმი, urine organic acids ცვლილებები or on შესაძლოა something ისახოს called შარდის acyl-CoA ორგანული acyl-carnitine მჟავების analysis, ან სისხლის where, აცილკარნიტინის ანალიზში. the accumulating substances that don't get დაგროვილი broken ნივთიერებები, down რომლებიც bind to ვერ carnitine იშლება and are ცხიმების called მეტაბოლიზმის acyl-carnitine. დარღვევის გამო And უკავშირდება acyl-carnitine profile კარნიტინს looks და at all წარმოქმნის different types of acyl-carnitines აცილკარნიტინს. and gives an idea that, ლაბორატორიული gee, ანალიზი. fatty acid აცილკარნიტინის oxidation პროფილი isn't quite what it should be. ნახულობს სხვადასხვა And ტიპის so აცილკარნიტინებს those are some of the და tests მათი I would ცვლილებით use to შესაძლოა raise ცხიმოვანი suspicion მჟავების about a ცვლის mitochondrial დარღვევაზე disorder. In მივიტანოთ addition, ეჭვი. I ხშირად usually do a ვაკეთებ creatine კრეატინ kinase კინაზას level, განსაზღვრას სისხლში, to რათა see if ვნახოთ არის თუ muscle არა is კუნთის impaired. I look დაზიანება. at liver ასევე function ღვიძლის to ფუნქციურ see if ტესტებს, liver რათა is შეფასდეს involved. ღვიძლის მდგომარეობა.
ზოგ And I შემთხვევაში do a CBC ინფორმატიულია to look სისხლის at, საერთო see ანალიზით. if the blood lines are affected. I see. Are there არსებობს თუ არა treatments for მკურნალობა persons with აუტიზმის მქონე იმ autism who პაციენტებისთვის, have რომელთაც clear-cut დადგენილი evidence of აქვთ mitochondrial მიტოქონდრიული dysfunction? დისფუნქცია. Yes. დიახ, When I როდესაც ვნახულობთ approach პაციენტს, patients რომლის who ფენოტიპი have შეესაბამება a phenotype მიტოქონდრიულ consistent with დაავადებას, mitochondrial disease, მაშინაც კი როდესაც მეორადი we are მიტოქონდრიული only able to დისფუნქცია document დასტურდება, mitochondrial dysfunction, then the ვითვალისწინებთ, approach that I take როგორ is მივაწოდოთ უჯრედს basically how to მეტი put more ენერგია და energy როგორ into the cell დავიცვათ ენერგიის and how to keep დაკარგვისგან. energy from leaking out of the cell. So what things will add რა energy to შეუწყობს the ხელს cell? უჯრედში And this is really ენერგიის just a common sense წარმოქმნას? approach. ეს არის ყველასთვის კარგად ცნობილი Nutrition. დებულებები. პირველ რიგში კვება. Patients who don't eat well, people კვების that don't eat რაციონი. well, ადამიანები, tired. რომელიც კარგად არ იკვებებიან, So, ადვილად if a patient იღლებიან. with autism თუ აუტიზმის is მქონე not a good პაციენტი eater, კარგად არ იკვებება, that alone could ეს make შეიძლება გახდეს him or her მისი tired. ადვილად დაღლის Patients მიზეზი. who have energy თუ disorders პაციენტი who კარგად ვერ can't იკვებება, chew ვერ ღეჭავს because საკვებს იმის chewing is გამო, too რომ tiring, ღეჭვა ენერგიას they may მოითხოვს, start to lose შეიძლება weight, დაიკლოს can become წონაში weak, და უფრო მეტად დასუსტდეს მხოლოდ just იმიტომ, because their nutrition რომ is საკმარის კალორიებს depleted. ვერ იღებენ. And so nutrition is ამიტომ important. კვება There's ძალიან no, for მნიშვნელოვანი the most ფაქტორია. part, from a mitochondrial არ არსებობს perspective, რაიმე there is სპეციფიკური no კვებითი თერაპია specific მიტოქონდრიული dietary therapy for დაავადებებისთვის. mitochondrial disease, რამდენიმე with some გამონაკლისის გარდა. exceptions. But you just want უმეტეს a შემთხვევაში well-balanced რეკომენდირებულია კარგად ბალანსირებული დიეტა ვიტამინებისა diet, და მინერალების დამატებით. including vitamins and minerals. So, the next thing is შემდეგი არის exercise. ვარჯიში. And it might seem შეიძლება counterintuitive ცოტა ურთიერთსაწინააღმდეგოდ to want a მოგეჩვენოთ, patient with რომ energy disorder ენერგიის to დეფიციტის exercise. მქონე The პაციენტმა truth is, ივარჯიშოს. მაგრამ რეალობა if ის you არის, don't use your რომ თუ muscles, კუნთი you'll არ lose them. მუშაობს, And if you take the კუნთის analogy ქსოვილის განლევა of ხდება. becoming physically fit, if you exercise muscles, ვარჯიშის დროს then what you are მიტოქონდრიებს doing უწევთ is უფრო მეტი მუშაობა. you're pushing your mitochondria to put out more energy, basically, to accomplish რათა the same ფიზიკური physical აქტივობისათვის work without საჭირო less strain ენერგია on the გამოიმუშაოს. cells on the body, because the mitochondria are just putting out more ეს ეხება ATP. დისფუნქციურ მიტოქონდრიებსაც, Even dysfunctional mitochondria can be pushed toward რომლებიც დატვირთვის And პირობებში so, მაქსიმალურად and so აქტიურდებიან. regular exercise, ასე never რომ to push რეგულარული your pain, ვარჯიში, never to a რომელიც point of არ pain or გამოიწვევს exhaustion, ტკივილს ან გადაღლას, helps keep those სასარგებლოა patients conditioned. პაციენტისთვის. Otherwise, what happens is უმოძრაობა, they will უმოქმედობა they can develop ხშირ შემთხვევაში not თავად only, იწვევს კუნთების პრობლემებს. problems with poor exercise tolerance, but they can develop muscle პაციენტებს symptoms like უვლინდებათ pain კუნთების or, ტკივილი, or სისუსტე. weakness with doing less and less. The third area მესამე is ფაქტორი არის active. ძილი. So when we sleep, ძილში our ხდება cells continue to produce უჯრედებში energy, ენერგიის but we're demanding გამომუშავება less. And so და there is an ნაკლებად energy ხდება reserve that is ენერგიის available for the ხარჯვა, day, and patients who don't რაც sleep ენერგიის well დამარაგებას are განაპირობებს. at risk for daytime თუ fatigue. პაციენტი კარგად ვერ A გამოიძინებს, მთელი დღე significant შეიძლება percentage of დაღლილი patients with იყოს. mitochondrial disease, we don't know მიტოქონდრიული exactly დაავადების what that მქონე is, პაციენტებში do have ხშირია sleep ძილის დარღვევა. disturbances. თუმცა And, ამის ზუსტი if მიზეზი we არ can არის help ცნობილი. correct the sleep, უნდა ვიცოდეთ, then რომ there's თუ an energy პაციენტს reserve მოუწესრიგებთ ძილს, that ამით a გავუზრდით patient can tap ენერგიის into. რეზერვს. In children, ბავშვებში perhaps one of the more ხშირი common პრობლემაა causes is just the ტონზილების tonsils and adenoids. და ადენოიდების And that, გადიდება. in that case, it may თუ be ისინი worth ძილს არ ღვევს, removing ჯობია enlarged მოვაშოროთ tonsils or ქირურგიული adenoids if ჩარევა. they are obstructing a patient's sleep. So, ასე რომ, nutrition, კვება, exercise, ვარჯიში and და sleep ძილი is the three არის სამი the მნიშვნელოვანი three ფაქტორი recipe for living პაციენტის well. სტაბილური And მდგომარეობის we should all pay შესანარჩუნებლად. attention to that, and we'd all feel better. But in ყველასთვის mitochondrial რა თქმა disease, უნდა, patients მაგრამ with energy disorders, მიტოქონდრიული it's დაავადების მქონე particularly important that პაციენტებისთვის you განსაკუთრებით don't მნიშვნელოვანია discard the ამ ფაქტორების basics, მოწესრიგება. and go for რადგანაც something, მიტოქონდრიული some magic დაავადებისთვის pill არ that isn't არსებობს getting წამლები, რომელთა მიღებაც განკურნებას But there are გამოიწვევს. certain vitamins and თუმცა არსებობს cofactors ვიტამინები და that კოფაქტორები, have been used, რომლებიც and are გამოიყენება being used მიტოქონდრიული as დაავადების part of მქონე პაციენტების სამკურნალოდ. regular management of patients with mitochondrial სამართავად. disease. No large studies, mostly აქვე უნდა anecdotal აღენიშნოს, reports, რომ ისინი ეფექტურია based on theory, ერთეულ შემთხვევებში. but those, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ so it remains controversial.
at this point. ამ ვიტამინებს და One approach კოფერმენტებს is utilize different ვიყენებთ ძალიან utilize კონკრეტული a vitamin or მიზნისთვის. a cofactor that addresses a მაგალითად, particular different კოენზიმი purpose. So, for Q10. example, some form ანუ of ბიქინონი coenzyme ეხმარება Q10 ელექტრონების or ubiquinone გადაადგილებას ელექტრონულ that სატრანსპორტო helps სისტემაში. move, high energy electrons through the electron transport chain. კრეატინი, a form of რომელიც creatine, სუნთქვით ჯაჭვში which, გამომუშავებულ ATP, ATP-ს when და it's უკავშირდება produced by და the კრეატინ electron transport ფოსფატს chain, წარმოქმნის ზრდის კუნთის doesn't ფუნქციურ sort of move აქტივობას. around, it's stored in places. And one of კუნთის those is ძალას. creatine phosphate. And so some patients who take extra creatine may have არსებობს მოსაზრება, რომ muscle function მიტოქონდრიული დაავადებები and დაკავშირებულია antioxidant, უჯრედებში given თავისუფალი that რადიკალების one დაგროვებასთან. potential cause of mitochondrial dysfunction is the accumulation of ანტიოქსიდანტების free ჩართვა, radicals in the cell. როგორიც არის So antioxidants ვიტამინი help to C, reduce. We can't substantially reduce ვიტამინი E, radicals, but we can make a ალფა dent. ლიპოის And so მსჟავა. some antioxidant like vitamin C or vitamin E or alpha lipoic acid. And then finally, L-carnitine, ეს ყველაფერი which განაპირობებს again helps თავისუფალი shovel fat რადიკალების into the cell, რაოდენობის where it შემცირებას. can be broken down and utilized მიტოქონდრიული დაავადებების as a მკურნალობაში source of energy, especially in those მნიშვნელოვანია patients who don't eat a regular L-კარნიტინი, diet. So again, the coenzyme Q10, რომელიც the ხელს creatine, უწყობს the antioxidant, ცხიმოვანი L-carnitine, მჟავების all შეცვლას address უჯრედში, different სადაც ისინი particular იშლება functions. და So ენერგიის those are the წარმოქმნაში things that can add მონაწილეობს. energy to the cell. The things that რომ prevent შევაჯამოთ, energy loss, so კოენზიმი case for measured Q10, exercise, კრეატინი, in which ანტიოქსიდანტები, there's an external L-კარნიტინი, schedule imposed ყველა may ეს be helpful. ნივთიერება გამოიყენება სხვადასხვა კონკრეტული ფუნქციის Unaddressed შესასრულებლად. emotional stress. So, ისინი patients ეხმარებიან who are უჯრედს ენერგიით მომარაგებაში. sort of overly anxious, მნიშვნელოვანია overly ორგანიზმის depressed, დაცვა can be ენერგიის დაკარგვისას. incredibly energy გასათვალისწინებელია draining. ისეთი Those should be ფაქტორები, addressed როგორიც არის ძლიერი aggressively. ფიზიკური აქტივობა, And ემოციური we've had სტრესი. patients პაციენტები, with რომლებიც ხშირად ბრაზდებიან ან ხშირად არიან mitochondrial დეპრესიაში, disease, incredible ხარჯავენ anxiety. მეტ ენერგიას. Once we address the ჩვენ გვყავდა anxiety, პაციენტი, რომელიც the ხშირად energy ჩხუბობდა, that ბრაზდებოდა fed და that როცა anxiety დავიწყეთ was იმაზე then ზრუნვა, რომ მისი redirected to ენერგია other არა more ჩხუბისკენ, productive არამედ სხვა uses. მიმართულებით მიგვემართა, ეს ძალიან პროდუქტიული აღმოჩნდა. Infections ინფექციები. demand energy. ენერგიის დანახარჯი And, დიდია recovery ინფექციების დროს. time is often very გამოჯანმრთელების long. Patients have პერიოდი ხშირად debilitating გახანგრძლივებულია. So, prevention of პაციენტებს infections აქვთ is სისუსტე, important. Simple დაღლილობა, things. Hand washing, უკვე regular იცდებათ hand washing უნარები. to prevent ასე რომ transmission ინფექციების by hand, პრევენცია ძალიან avoidance of მნიშვნელოვანი patient, საკითხია avoidance of და ისეთი of მარტივი peers who ჰიგიენური are პირობების დაცვა, incredibly როგორიც sick. არის მაგალითად ხელების Just რეგულარული common sense დაბანა. precautions. And then, ინფექციის გავრცელების თავიდან one არიდების other thing I'd აუცილებელი like to პირობაა. mention is მინდა patients who შევშერდე იმ have, პაციენტებზე, რომელთაც a აქვთ გულსის vascular ხლძარღვთა dysautonomia. პრობლემები. So, მიდრეკილნი არიან patients ტაკიკარდიისკენ who, ან whose ჰიპოტენზიისკენ who tend towards tachycardia, who tends toward hypotension. და ამ მიზეზის გამო Enough that it makes them, აღენიშნება let's see, თავბრუსხვევა. it makes them dizzy. Patients with თავბრუსხვევა dizziness often წონასწორობის get into დარღვევასთან phase, ერთად შესაძლოა not only ახლდეს the დაღლილობაც. lightheadedness, but fatigue. And if you და თუ address ვიზრუნებ the თავბრუსხვევაზე, dizziness, the lightheadedness, მივაწვდით with პაციენტს extra სითხეებს, fluids, extra ელექტროლიტების fluids, შემცველ with ხსნარებს electrolytes like და salt, მიზნობრივ sometimes მედიკამენტებს, medications, the თავბრუსხვევასთან fatigue is ერთად often დაღლილობის reduced. პრობლემაც მოგვარდება. And so, again, ამით კი can help პრევენციას prevent energy გავუკეთებთ loss ენერგიის დაკარგვას. from that. And based on your review of როცა inborn თანდაყოლილი metabolism მეტაბოლური and their დარღვევები associations დაკავშირებულია with აუტიზმთან, what are the current standards of practice by professional organizations? როგორია such as the აუტიზმის American მქონე College პაციენტებში of Medical მეტაბოლური Genetics, გამოკვლევების ჩატარებასთან დაკავშირებით სხვადასხვა regarding სამედიცინო metabolic ორგანიზაციის, evaluations in persons with მაგალითად autism? ამერიკის სამედიცინო გენეტიკური კოლეჯის ზოგადი მიდგომები, So the ზოგადი well, first of სტანდარტები. all, this has been looked at not only by the ACMG, but უნდა not only in აღინიშნოს, autism, but also in metabolic disease. When they've looked at finding specific etiologies for autism or intellectual რომ disability, აუტიზმის და ინტელექტუალური განვითარების დეფიციტის გამომწვევ the მიზეზად result is that it's only a small percentage. თანდაყოლილი მეტაბოლური დარღვევების განხილვისას უნდა გავითვალისწინოთ, რომ მათზე დიდი წილი არ მოდის. And it's I think
The American Academy of Neurology in 2011, ამერიკის when they were ნევროლოგიის investing აკადემიამ intellectual disability ინტელექტუალური and looking for შეფერხების metabolic მეტაბოლური causes, საფუძვლების and did their მიმოხილვისას summary, they found that maybe 5% 2011 წელს of ასეთი დასკვნა patients გამოაქვეყნა, have რომ თანდაყოლილი a მეტაბოლური metabolic დარღვევები cause for a range of შემთხვევათა things, 5%-ში იწვევენ including ინტელექტუალური განვითარების disorders of შეფერხებას. creatine metabolism. But really talking only a few percentage points. And ამერიკის სამედიცინო გენეტიკური the კოლეჯის American მიერ College მოხდა of Medical Genetics, in evaluating აღნიშნული the საკითხის same რევიზია literature published last year, 2013 წელს. 2013, they gave no თუმცა ვერ specific მოხერხდა რაიმე guidelines სპეციფიური for what to do. გაიდლაინის ჩამოყალიბება. But there are a couple of important things to remember. One, არსებობს რამდენიმე საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თანდაყოლილი do მეტაბოლური an დარღვევების expanded newborn შემთხვევაში. screen and პირველი, are identifying more ყველა than შტატი 40 or ამერიკის 50 შეერთებულ metabolic შტატებში აკეთებს disorders, ახალშობილთა or have the გაფართოებულ capacity of მეტაბოლურ identifying სკრინინგს all those inborn და errors. იდენტიფიცირებას The first უკეთებს thing to do is make 40-50 sure that the მეტაბოლურ child is დარღვევას. screened and make sure that the ძალიან screen is მნიშვნელოვანია, რომ normal. ყველა And that can ახალშობილს address ჩაუტარდეს სკრინინგი problems with amino acid და რომ disorders, სკრინინგი ჩატარდეს organic შესაბამისი acidemias, პირობების fatty acid დაცვით. oxidation disorders, სკრინინგი მოიცავს and even some ამინოაციდოპათიებს, degree of ორგანულ აციდოპათიებს, So ცხიმოვანი that's მჟავების easy ცვლის enough. მოშლას, It's just a phone call. შარდოვანას ციკლის ცვლის მოშლას. But ასე რომ the next სკრინინგი important არის tool, მარტივი again, და is იაფი the პროცედურა, GEO, რომელიც but most ძალიან important მნიშვნელოვანი screening test, საფეხურია and that is radio თანდაყოლილი systems. მეტაბოლური დაავადების In the დიაგნოსტირებაში. absence of in a situation where თუ you're აუტიზმის just მქონე dealing პაციენტს არ აქვს რაიმე with a case of დამატებითი autism გამოვლინება, მაგალითად without any როგორიც other არის გულყრები, system involved. სხვადასხვა So სისტემის this is ჩართვა, not complicated by დისმორფული seizures, ნიშნები, complicated by კრიზები, dysmorphic features, დეკომპენსაცია complicated by, დაავადებების დროს. decompensation იმის of ალბათობა, illness. რომ No other გამოვავლინოთ systems მეტაბოლური involved. The დარღვევა likelihood of ძალიან identifying დაბალია. a metabolic disorder there is very low. If there are other symptoms involved, then the თუ ექიმს clinician ეჭვი has to გაუჩნდა determine თანმხლები whether მეტაბოლური they want to დარღვევის start არსებობაზე, working that patient up for a metabolic აუცილებლად უნდა disorder, ჩაერთოს or do they ექიმი want to refer მეტაბოლისტი, that patient out to a geneticist or a გენეტიკოსი, metabolic რომელსაც physician, ამ სფეროში უფრო who მეტი would, გამოცდილება აქვს. might have more experience in that area. The American College did put out ამერიკის that კოლეჯის რეკომენდაციით maybe they would მეტაბოლურ do a დაავადებებზე CBC, looking ეჭვის at გაჩენის the cell შემთხვევაში lines, საჭიროა looking at the ჩატარდეს NC, სისხლის საერთო ანალიზი, doing a basic ბაზისური metabolic მეტაბოლური profile to look გამოკვლევები, at the bicarbonate, looking at the anion gap, doing a blood amino acid profile, and doing urine განისაზღვროს სისხლში glycosaminoglycans to look ბიკარბონატების for დონე, ანიონური ნაპრალი, mucopolysaccharides, ამინომჟავების lipoic პროფილი, lipo. შარდის ორგანული მჟავების პროფილი და შარდის But they sort of გლიკოზამინოგლიკანები, said these are რომლებიც recommendations. მუკოპოლისაქარიდოზების These are მიმანიშნებელია. addressing, the concern that how would you კონკრეტულად, sometimes it's not clear, სამ for ფილიპოს example, if a patient დაავადების is გამოსავლენად. asymptomatic, if you don't measure their bicarb. In other words, რა you თქმა don't უნდა, have ეს to be არის sick in the hospital on an რეკომენდაციები, IV, რომელთა terribly ჩატარება ill to have a- ექიმის შეხედულებებზეა that's not the დამოკიდებული. only phenotype with a low bicarb. Sometimes you can have ექიმის გადასაწყვეტია, რომელი გამოკვლევა თუ ანალიზი უნდა ჩაიტაროს პაციენტმა. who doesn't grow particularly well. So, ამიტომ those are ყველაზე recommendations. მნიშვნელოვანია, რომ it ჩატარდეს demands more ახალშობილთა research. სკრინინგი, But the დეტალურად bottom line is შეიკრიბოს check newborn ანამნეზი screening და საჭიროების and, შემთხვევაში დროულად do a really გადამისამართეს thorough პაციენტი მეტაბოლისტთან. an exam. So approaches, it sounds like should თქვენ be ბევრ საკითხს tailored შეეხეთ. to the history, the პაციენტის family გასინჯვის, history, ანამნეზის physical შეგროვების, exam საოჯახო findings, and ისტორიის the შესახებ. colleges, and at this point in time, having მაგრამ specific კიდევ ერთხელ metabolic ჩამოვთვალოთ recommendations across the ის board გამოვლინებები, for all რომლებიც persons with autism, განსაკუთრებით correct. გასათვალისწინებელია თანდაყოლილი მეტაბოლური And, დაავადების ამოსაცნობად. Given the very large number თუ შეგიძლიათ ამიხსენით, of clinical მითხარით, symptoms როგორია and clinical მსოფლიოს signs that შეხედულებები, involve pretty much any organ system როგორია you მსოფლიოს describe, მიდგომები, based on the literature, გაგვიზიარეთ based on თქვენი your experience, გამოცდილება. what are the more უფრო common დეტალურად გითხარით, findings from რა history შეიძლება or more common გაითვალისწინოს findings from პედიატრმა? physical examination that should serve ან მაგალითად რა to შეიძლება be the გაითვალისწინოს basis for referral ოჯახის from ექიმმა? a pediatrician, და რაც internist, ყველაზე family მთავარია, practice doc, to a რა specialist შეიძლება such as yourself გაითვალისწინოს in clinical მეტაბოლური metabolism. დარღვევების სპეციალისტმა. So based on the literature,
there is a lot of attention paid to დავიწყოთ mitochondrial იმით, disease რომ and dysfunction. მიტოქონდრიული დაავადებები, There is attention to კრეატინის disorders of ცვლის მოშლა და creatine სხვა metabolism. მეტაბოლური დარღვევები არც თუ ისე And ხშირადაა there's, აუტიზმის again, მიზეზი. a host of other disorders, but no particular predilection for autism. They're just anecdotally reported. ზოგადად მეტაბოლური დარღვევების ამოცნობას რაც შეეხება, რა უნდა გავითვალისწინოთ? Beware the patient who აუხსნელი decompensates კრიზები, with illnesses, who takes longer to recover. დეკომპენსაციები Beware the patient who ავადობების fatigues დროს, easily, გახანგრძლივებული გამოჯანმრთელების compared to პერიოდი, siblings or peers. Beware the ადვილად patient with დაღლა, multiple system involvement. On exam, სხვადასხვა beware the patient ორგანოების, who, as სისტემების opposed to being პათოლოგიები, hyper-impulsive, is more sedentary, who has ქცევითი evidence დარღვევები, of, certainly evidence of weakness or evidence სისუსტე, of myopathy, მიოპათიის who ნიშნები, demonstrates again multiple system გულყრები, involvement in any regard. მოტორული And განვითარების that შეფერხება would be the things და I would look for განსაკუთრებით mitochondrial disease, for მეტყველების creatine პრობლემები. disorders, autism may be აღნიშნული associated with სიმპტომები და seizures, which is პრობლემები already a red flag. არ უნდა Watch დავტოვოთ out for the მეთვალყურეობის discrepancy გარეშე between, motor და development, which is აუცილებლად უნდა often, ვეცადოთ მივიდეთ more advanced კონკრეტულ in ექიმთან speech and კონკრეტული language development, დაავადების which is often დასადგენად. quite noticeably delayed. And from where you sit, და თქვენი შეფასებით, what do you see as the major რა გამოწვევებია თან challenges დაყოლილი in the მეტაბოლურ field, დარღვევებთან in მიმართებაში? terms of the diagnostic or clinical evaluation of persons with autism აუტიზმი და who მეტაბოლური might have an დარღვევები. underlying inborn error of metabolism? რას დაამატებდით? Where do we need to go from here? მითხარით, რას დაამატებდით? The biggest challenge ყველაზე დიდი for პრობლემა, identifying a patient with a რაც არის metabolic თან disorder დაყოლილი მეტაბოლური დარღვევების is სფეროში, lack of education and ეს awareness არის about metabolic ინფორმაციისა და disease. ცნობადობის Metabolic, ნაკლებობა. teaching about metabolic disorders is მეტაბოლური for დარღვევები medical ნაკლებად school. ისწავლება It's for სამედიცინო in უნივერსიტეტებში. postgraduate, ზოგ pediatric, ქვეყნებში მედიცინის ეს სფერო education, საერთოდ and არ არის in განვითარებული. most places, I would say, non-existent in adult profession education in medicine. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის და აუტიზმის თანხლები მეტაბოლური დარღვევების ასე მრავალმხრივი განხილვისთვის. ეს ძალიან აქტუალური საკითხებია. რამდენადაც აუტიზმის მქონე ბევრ პაციენტს შესაძლოა ჰქონდეს ნევროლოგიური, გასტროენტეროლოგიური, გულის, კანის პრობლემები ან სხვა კონსტიტუციური გამოვლინებები.